ფილმი გახმოვანებულია სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორის მიერ. სერიალი სპონსორია ბენზილორი. ბენზილორი ყელის ტკივილის პირველივე ნიშნებისას. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ნაწარმოები შეიცავს თამბაკოს ნაწარმის, თამბაკოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. საახალწლო ეთერის სპონსორია Coca-Cola. ახალი წელი ჯადოსნურია, როცა ერთად ვართ. Сезонის გასართობი გადაცემების სპონსორია კრისტალბეთის ექსკლუზიური თამაში ჯეტიქსი. კრისტალბეთი, უდამ ნომერი პირველი. წლის შეჯამება. საქართველოს პოლიტიკიდან წასული ივანიშვილი და სატვირთო ავტომანქანით დაბრუნებული სააკაშვილი. არჩევნები, შიმშილობა, ორი პრემიერი და პარლამენტის სამი თავმჯდომარე. სოფლიო 2021 წელს. ბაიდენი ოვალურ კაბინეტში, თალიბები ავღანეთში და მერკელის ეპოქის დასასრული გერმანიაში. სოფლიო რუსეთ-უკრაინის ომის მოლოდინში. Pandemiis მეორე წელი. Coronavirus. Წლის მთავარი სიტყვა coronavirusი და წლის გამარჯვება ვაქცინა. მე მაინც ვფიქრობ, რომ 22 წლის სადღაც შუარი წვები იქნება ეპიდემიის წელში გატეხვის წელი. ახალი იმედები. ძალიან მოდაშია ვერცხლის ფერი. როგორ ხვდებით 2022 წელს? ჩავაგდოთ 3 ცალი ორლარიანი. Და რას უნდა ველოდოთ მომავალი წლის მტაცებელი სიმბოლოსგან? მან უთხრა, რატომ მითხარი ნაბიჭვარო და დაიწყო. გამორჩევა სექსისა. ჟურნალისტები და პოლიტიკოსები. ერთი წამი დაგაკეთოთ. კადრები ეთერს მიღმა. 120 გოგ 80. საახალწლო კურიერისთვის შემონახული სატელევიზიო კურიოზები. ბაიმეტალია ქეშინია. ბოლოში აჯაფსანდალი. ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და სანდრო სანაიასთან ერთად. თბილისი 31 დეკემბერი ზუსტად 9 საათი 3 საათი რჩება ახალი 2022 წლის დადგომამდე. დღეს გიყვებით წლის მთავარ თემებს და მოვლენებს, ვიხსენებთ ყველაზე მნიშვნელოვან მომენტებს და ვსაუბრობთ მომავალი წლის იმედებსა და მთავარ გამოწვევებზე. თქვენ ნახავთ წლის გამარჯვებებს და წლის მთავარ მარცხს, კადრებს, რომელიც უკვე გასული წლების არქივში და შესაბამისად ისტორიის საკუთრებაში გადადის. საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ 2021 წლის ბოლო კურიერს და ვიწყებთ პოლიტიკური წლის შეჯამებით. პანდემიის მეორე წელს პოლიტიკა საქართველოში ისე უკიდურესად პოლარიზებული იყო. ამას ხელი მიხეილ სააკაშვილმა შეუწყო სატვირთო ავტომანქანით ქვეყანაში შემოსული ყოფილი პრეზიდენტი ქართული პოლიტიკის ტვირთიც გახდა. ოქტომბრის შემდეგ ქვეყანა პატიმარი ექს-პრეზიდენტის კვების რაციონით, მისი შიმშილობით და ულტიმატუმებით ცხოვრობს. თუმცა სააკაშვილის დაბრუნება მის